მოგესალმებით ბავშვებო, მე დაჩი მასწავლებელი ვარ. ჩვენ პირველ კლასში უკვე მეათე გაკვეთილი გვაქვს. წინა გაკვეთილზე გახსოვთ, ხო, გაკვეთილებზე ჩვენ მიმატება და გამოკლება გავაკეთეთ. რახან ასე კარგად ვიცით უკვე რიცხვების მიმატება და გამოკლება, ახლა ჩვენ თვითონ შეგვიძლია კარგი დავალებები მოვიფიქროთ. გაგიკვირდათ? არა, მართლა შეგვიძლია. ამისთვის დღეს ჩვენ დაგვჭირდება აი ასეთი ლამაზი კამათლები, ჯამი და ჩვენი ელექტრონული დაფა. თქვენ კი დაგჭირდებათ კალამი და ფურცელი. თქვენს ჩემთან ერთად უნდა იმუშაოთ. მოდი დავიწყოთ. პირველ დავალებას ქვია რამდენი წლისაა ჭიაყელა. მოიმარჯვეთ კალმები და დავიწყოთ. ვაკეთებთ ასეთ პატარა წრეს. შემდეგ ხაზი გაუკეთოთ და ერთი წრე ცოტა ზემოთ დავხატოთ. აი ასე. შემდეგ ერთი წრე კიდევ ზემოთ გავაკეთოთ. აი ასე. ახლა შემდეგი წრე ოდნავ ქვემოთ დავხატოთ. მეხუთე წრე ისევ ცოტა ქვემოთ. ასწრებთ ბავშვებო. კარგი. ახლა ერთი წრე ისევ ცოტა ზემოთ. და ბოლო წრე ოდნავ დიდი დახატეთ. მეშვიდე. ეს ოდნავ დიდი წრე გავაკეთოთ. კარგი, ახლა ავიღოთ ჩვენი კამათლები. მე მაქვს ორი სხვადასხვა ფერის კამათელი, მწვანე და ლურჯი. როცა გავაგორებ ლურჯ კამათელს, მაშინ გვექნება მიმატება, როცა გავაგორებ მწვანე კამათელს, გვექნება გამოკლება. კარგი, დავიწყოთ ლურჯი კამათლით. აბა. აჰა. ჩვენ პირველი შეხვდა ხუთიანი. ესე იგი დავწეროთ, როგორც გახსოვთ. ლურჯი კამათელი არის მიმატების, წერთ. მიუმატოთ ხუთი. აი ასეთი ხაზი გაუკეთეთ და აკავშირეთ ეს ორი წრე ერთმანეთთან და თავზე დააწერეთ. მიუმატოთ ხუთი. გავაგრძელეთ. მეორეთ ვაგორებ. ისევ ლურჯს. აჰა, ახლა შეხვდა ოთხიანი. უნდა მივუმატოთ ოთხი. მოდი ახლა შევცვალოთ კამათელი. მწვანე გავაგოროთ. მწვანე არის გამოკლების, გვახსოვს, ხომ? აჰა. ორი. მწვანე რადგან არის? ორი. ამიტომ უნდა გამოვაკლოთ ორი. ისევ ვაკეთებთ ასეთ ხაზს და ვაკლებთ ორს. კიდე ერთხელ გავაგოროთ მწვანე. აბა. ახლა ერთიანი. ერთიანი მოგვივიდა. ესე იგი მწვანე კამათელი ერთიანი, უნდა გამოვაკლოთ ერთი. ისევ ხაზი და გამოვაკლოთ ერთი. მოდი ბოლოს ისევ ლურჯი კამათელი გავაგოროთ. მიმატების. ისევ ორიანი მოვიდა. ორი. ახლა ჩვენ უნდა მივუმატოთ ორი. ხაზი და დავუმატოთ ორი. ბოლოს აღარ ვაერთებთ. ბოლოს ტოვებთ ასე. ახლა მე ორივე კამათელი ერთდროულად უნდა გავაგორო და აქ ორივეზე ერთად რაც მოვა ის რიცხვი უნდა ჩავწეროთ პირველ წრეში. აბა უნახოთ რა რიცხვი მოვა. აჰა. სამიანი და ერთიანი. სამი და ერთი. ესე იგი ერთად არის ოთხი. კარგი. პირველ წრეში როგორც შევთანხმდით წერთ ოთხს. და ქვემოთ რომელ წრეშიც ჩავწერთ რიცხვს ქვემოთ ასე გავუკეთოთ ხაზები. აი ასე. გავაგრძელეთ. ოთხს უნდა დავუმატოთ ხუთი. ოთხს დავუმატოთ ხუთი, ჩვენ უკვე კარგად ვიცით, ეს არის დიახ, ცხრა. ცხრას უნდა დავუმატოთ ოთხი. გახსოვთ ხო როგორ უმატებდით? მოდი გაგახსენებთ. ესე იგი ცხრას უნდა დავუმატოთ ოთხი. აქ ხაზები არ დაგვავიწყდეს. ესე იგი 9-ს ჯერ უმატებთ 1-ს და მერე რაც დაგვრჩება. ესე იგი 4-დან ვიღებთ 1-ს, გვრჩება 3
ცხრას ვუმატებთ ჯერ ერთს და მერე სამს, ცხრა და ერთი. დიახ, ათი და ათს ვუმატებთ დარჩენილ სამს. გამოგვივიდა ცამეტი. მშვენიერი, ესე იგი მესამე წრეში უნდა ჩავწეროთ რიცხვი ცამეტი. ხაზები არ დაგვავიწყდეს? აი ასე, ეს დავშალოთ. შემდეგ გამოკლება მოდის. ცამეტს უნდა გამოვაკლოთ ორი. მე მგონი ადვილია. ცამეტს გამოვაკლოთ ორი იქნება, დიახ, თერთმეტი. ხაზები არ დაგვავიწყდეს? შემდეგ, თერთმეტს ისე ვაკლდება. აკლდება ერთი. თერთმეტს გამოვაკლოთ ერთი, არის ათი. შვენიერი. აბა, ახლა ვნახოთ, ათს უნდა დავუმატოთ ორი, გამოგვივა თორმეტი, მართალია. თორმეტი, ხაზები დამავიწყდამე, თქვენ არ დაგავიწყდეთ, აი ასე გაუკეთოთ. ახლა აი ამ ბოლო წრესაც მივხედოთ. ნახეთ რას ვაკეთებთ. შიგნით ორი პატარა წრე ჩავხატოთ. ესე გავაფერადოთ. პირიც გაუკეთოთ. წყვირიც გაუკეთოთ. ესე ჩვენი ჭიაყელა. რამდენი წლის ყოფილა? რა გამოგვივიდა ბოლოს? რამდენი წლის ყოფილა ჭიაყელა? 12 წლის გამოგვივიდა. ჩვენი ჭიაყელა არის 12 წლის. ნახეთ როგორი დავალება მოვიფიქრეთ. თქვენ შეგიძლიათ სახლში გაკვეთილი რო დამთავრდება, თქვენ გააკეთოთ ასეთი ჭიაყელა. ჩაწეროთ რიცხვი, შემდეგ დააწეროთ მიმატება, გამოკლება, თუ კამათელი არ გაქვთ, შეგიძლიათ თქვენით მოიფიქროთ, შეგიძლიათ კამათლითაც გააკეთოთ. და ბოლოს ვნახოთ თქვენი ჭიაყელა რამდენი წლის გამოვა. ესეც ასე. ახლა მინდა გადავიდეთ ერთ ძალიან საინტერესო ამბავზე. ფიფქია და შვიდი ჯუჯა. გაგიგიათ ხო? ძალიან სახალისო მულტფილმია. ფიფქია და შვიდი ჯუჯა. ალბათ ისიც იცით, ამ შვიდი ჯუჯიდან ერთი, ყველაზე პატარა, აბეზარი რომ არის, სულ რაღაცას რო აფუჭებს. ჯუჯები წავიდნენ სამუშაოდ. იცით ხომ, რომ დადიან ისინი, მიდიან დილით სამუშაოს, საღამოს უკან ბრუნდებიან. ასე უკან ბრუნდებოდნენ, პატარა მოჩანჩალებდა უკან და ჩამორჩა. ჩამორჩა და დაიკარგა. ყველამ გაასწრო წინ, მივიდნენ უკვე სახლში ფიფქიასთან, ის კიდე დარჩა იქ. მას წინ აი ასეთი ლაბირინთი შეხვდა. ამ კარში უნდა შევიდეს და ამ კარიდან გამოვიდეს. ასე მივა სახლში. მაგრამ ჩვენ უნდა დავეხმაროთ. ჩვენ უნდა დავეხმაროთ ამ ლაბირინთში გაიაროს. ხომ მომეხმარებით, რომ პატარას გავაგნებინოთ გზა? კარგი, მაშინ მე ახლავე გეტყვით რა უნდა ვქნათ. ესე იგი, ჩვენ სწორი გზით უნდა წავიყვანოთ ის, ისე რომ აი ამ კარიდან გამოვიდეს. მაგრამ პირველ კარში რომ შევა, ხუთ წუთში თუ ვერ გავიყვანეთ ის მეორე კარიდან, მეორე კარი დაიკეტება და დარჩება შიგნით. ასე რომ უნდა ვიყოჩაღოთ და ჩვენი პატარა ხუთ წუთში უნდა გავიყვანოთ. კარგით, მზად ხართ? ხუთი წუთი სათვლა მალე დაიწყება ჩვენს დიდ ეკრანზე. აი ხუთი წუთი დაიწყო. დავიწყეთ. აბა შევიდა ჩვენი პატარა და დავიწყეთ. რომელი გზით უნდა წავიდეს? შვიდს დაუმატოთ ერთი. რვა, მე მგონი სწორად მივდივართ. რვას დაუმატოთ ორი. რვა და ორი, ათი. მშვენიერია. კარგად მივდივართ. ათს გამოვაკლოთ ერთი. ვაიმე, ისევ ათი. ეს გზა არ ვარგა. აქედან ვეღარ გავაგრძელებთ, შეცდომა. აბა ქვემოთ ვნახოთ, უკან დაუბრუნდეთ. ათს დაუმატოთ ხუთი. ათი და ხუთი, თხუთმეტი. კარგად მივდივართ. აბა წამოვიდეთ აქეთ, აი აქეთ მიუახლოვდით უკვე კარს. თხუთმეტს გამოვაკლოთ ერთი. ხო ნამდვილად თოთხმეტია. მშვენიერია. დრო გვაქვს ოთხი წუთი და კიდევ წამები. აბა ქვევით ჩავიდეთ, თოთხმეტს გამოვაკლოთ ხუთი. რამდენია თოთხმეტს? გავიხსენოთ, როგორ ვაკლებდით ხუთს. ესე იგი, ხუთი უნდა დავშალოთ. წინა გაკვეთილი გაიხსენეთ. ესე იგი, ოთხი და
ერთი, აი ასე უნდა დავშალოთ. 14-ს გამოვაკლოთ 4 იქნება 10 და 10-ს გამოვაკლოთ 1 9. აუ, აქ 8 არის. ეს გზა არ ვარგა. უკან უნდა დაუბრუნდეთ, თავიდან უნდა დავიწყოთ. დრო როგორ არის? ჯერ გვაქვს. გავაგრძელოთ, აბა, ესე იგი, მოდი მარჯვნივ გავიჭედეთ. ქვემოთ ხوار წავიდეთ. წავედით ქვევით. 7 და უმატოთ 1. 8. კარგია. მოდი აქეთ წამოვიდეთ. ან ქვემოთ, იქნებ უფრო მოკლეზე მოუჭრათ. წავიდეთ ქვემოთ. 8-ს და უმატოთ 7. უნდა გავიხსენოთ. 8-ს როგორ უმატებთ 7-ს? 8-ს რამდენი აკლია 10-მდე? 2. შვენიერია, ესე იგი 7 უნდა დავშალოთ. 2 და 5. 10-ს და 8-ს და უმატოთ 2 არის 10. 10 და 5 15. ძალიან მაგარია, კარგად მივდივართ. 15-ს გამოვაკლოთ 9. აბა, აბა, ჩქარა-ჩქარა ვიანგარიშო, 15-ს გამოვაკლოთ 9. 15-ს გამოვაკლოთ 9, ჯერ ვაკლებთ 5-ს, მერე 4-ს. ხო ასეა, ერთეული კარნახობს. 15-ს გამოვაკლოთ 5, 10, 10-ს გამოვაკლოთ 4, 6. მშვენიერია, 6 და უმატოთ 4, 10. მშვენიერია, მე მგონი მივედით. 10-ს გამოვაკლოთ 4, აი 10-ს გამოვაკლოთ 4, 6-ია. ისევ არასწორი. ისევ უკან უნდა დავბრუნდეთ. დრო რამდენი გვაქვს? 2 წუთზე ცოტა მეტი. მე მგონი უნდა მოვასწროთ. ესე იგი, ჩვენ ქვემოთ რომ წამოვედით, 8-თან ხომ მოვედით და მე კიდე ქვემოთ მოვდიოდით და არ ვარგოდა ეს გზა. მაშინ მოდი მარჯვნივ გავუხვიოთ. 8-ს დავუმატოთ 4. 8-ს ჯერ უმატებთ 2-ს. იგი იქნება 10. მოდი დავწეროთ, რო არ შეგვეშალოს. ესე იგი 4 ეს არის 2 და 2. 8-ს უმატებთ ჯერ 2-ს, ეს არის 10, დიახ, 10 და 2 12, სწორია. გავაგრძელეთ, 12-ს მიუმატოთ 2. 12-ს მიუმატოთ 2 არის 14. აქ 15 წერია, ესე იგი მარჯვნივ არ უნდა წავიდეთ. მოდი ქვემოთ წავიდეთ. 12-ს გამოვაკლოთ 5. აბა, აბა, ვიჩქაროთ, ვიჩქაროთ, 12-ს ვაკლებთ 5. 5 როგორ დავშალოთ? როგორ დავშალოთ? 2 და 3, მართალია. ესე იგი 2 და 3. 12-ს გამოვაკლოთ 2. 10. 10-ს გამოვაკლოთ 3. 7. კარგია, კარგად მივდივართ. კარგად მივდივართ. ახლა ქვემოთ რო წავიდეთ, არ ვარგა, 7-ს მიუმატოთ 1. 10-ია. ისევ მარჯვნივ გავუხვიოთ. დრო რამდენი გვაქვს? ვაიმე, 1 წუთზე ნაკლები. ჩქარა, ჩქარა, ვიჩქაროთ. 7-ს მიუმატოთ 6. 7-ს მიუმატოთ 6. როგორ დავშალო 6? 7-ს რამდენი აკლია 10-მდე? 3. მართალია, 3 და კიდე რა მექნება? 3. 7 და 3. 10. 10 და 3 13. აბა, ვნახოთ აქ რა არის. 13 არის. ცოტა დაგვჭა, ცოტა 13-ს გამოვაკლოთ 4. აბა, ვნახოთ თუ არის 8. 13-ს გამოვაკლოთ 4. დავაკლოთ 3. მერე დავაკლოთ 1, 9, არ ვარგა. მაშინ ქვემოთ 13-ს გამოვაკლოთ 8. 13-ს გამოვაკლოთ 8. 8, 3 და 5. 13, 3. 10, 10, 5, 5, სწორია. რამდენი წამი? 10 წამი დაგვჭა. 5-ს მიუმატოთ 2, 7. Yes, გავედით. აი, გავიყვანეთ. აი, ჩვენი გზა. ყოჩახ, ძალიან მაგრები ხართ. გადავარჩინეთ ჩვენი პატარა დაკარგვას. აი, მივიდა სახშიც და ასე მხიარულად მორჩა ჩვენი ამბავიც. ჰუჰ, ძალიან ვინერვიულე. კინაღამ 3 წამი იყო და კინაღამ არ ჩაგვეკეტა ჩვენი პატარა. ჩვენი დროც ამოიწურა, ახლა მინდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ კიდევ ერთი გაკვეთილი დაგვრჩა. კარგად, ბავშვებო, გემშვიდობებით.